მოგესალმებით. Დღეს ქუჩაბათია და რადიო სამხრეთის კარჩეს ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე კი გადაცემის წამყვანი ლუკა სტეპნედელა. Დღეს ჩვენს ეთერში ვისაუბრებთ COVID კლინიკებთან დაკავშირებით, ან ზოგადად რამდენად როგორ ფუნქციონირებენ, როგორ მუშაობენ ჩვენს რეგიონში. მინდა გითხრათ, რომ სამხრეთ ჯავახეთის მასშტაბით 5 COVID კლინიკა არის ჩართული COVID პაციენტების მიღებაში, აქედან 2 უკვე სრული დატვირთვით მუშაობს, 3 შემთხვევაში ჰიბრიდული მეთოდით ხდება პაციენტების მიღება. სწორედ ჩვენს გადაცემაში დღეს ვისაუბრებთ ერთ-ერთი ბორჯომის სამედიცინო დაწესებულებაზე, რომელიც ახლახანს რამდენიმე ხნის წინ ჩაერთო COVID პაციენტების მიღებაში უფრო აქტიურად. და ჩვენს გადაცემაში დღეს სტუმარი იქნება ბორჯომის სამედიცინო ცენტრის დირექტორი ირაკლი დიასამიძე. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. პირველ რიგში, რომ აღხსნათ ბატონო ირაკლი, რა გახდა საჭირო, რომ ბორჯომიც ჩართულიყო და რამედად იყო ხშირი მიმართვიანობა, თქვენთან მომართვიანობა პაციენტების, COVID პაციენტების და უკვე რა დროიდან ჩაერთეთ? რამდენი ხანია რაც COVID პაციენტებს იღებთ და რა მეთოდით ხდით? მოგესალმებით, მივესალმებით და მოყოლებლებს. პირველ რიგში მოგილოცავთ ბარბარობის დღესასწაულს, ჯანმრთელობას გისურვებთ და ყოველთვის იკეთეს. ბორჯომის სამედიცინო ცენტრი უკვე მეხუთე დღეა ჩართულია COVID კლინიკად, ამ გადავკეთდით ნაწილობრივ ჰიბრიდული ტიპის სტატუსებულებად, რაც გულისხმობს, რომ ბორჯომის სამედიცინო ცენტრში ხდება პაციენტების მიღება როგორც COVID დადასტურებული შემთხვევების, ასევე პაციენტების, ვისაც არ დაუდასტურდათ და არიან სხვა სომატური დაავადების მატარებლები. სამედიცინო ცენტრი, სამედიცინო ცენტრი მობილიზება გააკეთა საწოლ ფონდის და დღეის მდგომარეობით გვაქვს 30 საწოლი თერაპიული სეგმენტის თვალსაზრისით, ხოლო 6 საწოლი სარეანიმაციო ინტენსიური პაციენტებისათვის. ხოლო 20 საწოლი გვაქვს მულტიპროფილური, რომელიც გულისხმობს ყველანი პაციენტის მომსახურებას და სტაციონარიზაციას, რომლებიც არ არიან COVID ინფიცირებულები. ეს არის ქირურგიული, მეაგინეკოლოგია, ტრავმატოლოგიური, პედიატრია, თერაპიული და მაგდაგვარი სომატური დაავადების კონე. გასაგებია. ან თუ იღებთ კიდევ ისე პაციენტებს, რომლებიც თქვათ იტესტებიან ცხელების ცენტრი, თავი თქვენ თავდაპირველად თავიდანვე იყავით ჩართული როგორც ცხელების ცენტრი, თუ ეს პაციენტები უკვე გადმოყავთ დადასტურებული, თქვენთან იკეთებენ ანალიზ და ამის შემდეგ რჩებიან, თუ როგორ ხდება COVID კლინიკაში თქვენთან გადმოყანა პაციენტების? ჩვენთან გვაქვს გადაუდებელი ამბულატორიის და ანუ გადაუდებელი განყოფილება, ანუ მიმღები, ეგრეთ წოდებული ERI, სადაც პაციენტის ანუ გატესტვის შემდეგ თავსდება პაციენტი, თუ მას ანუ COVID-ი არ დაუდასტურდა. ხოლო დაყოვნებას ვახდენთ ჩვენ ცხელების ზონაში, სადაც რამოდენიმე საწოლი გვაქვს განთავსებული და ვახდენთ პაციენტების დაყოვნებას, ვახდენთ მათ გატესტვას COVID ინფექციაზე და ვაყოვნებთ. პასუხის მოსვლის შემთხვევაში მე უკვე ვიღებთ გადაწყვეტილებას, რომელ განყოფილებაში უნდა მოვათავსოთ, ეს იქნება COVID-ი თუ იქნება სუფთა ზონა. გასაგებია. ან თქვენ აღნიშნეთ, რომ ყავთ პაციენტები მიიღეთ, რამდენად ხართ შევსებული ხა ამ ეტაპზე დღევანდელი დღის მონაცემებით, რამდენი პაციენტი ყავთ, აი აქედა რამდენის მდგომარეობა არის, თქვათ, მძიმე, რამდენი საშუალო და რა სიტუაცია არის ხა პაციენტებთან დაკავშირებით თქვენს კლინიკაში? დღეს ფაქტიურად სავსეა კლინიკა. ჩვენი COVID კლინიკა არის 36 საწოლზე დღეის მდგომარეობით და ფაქტიურად 34 პაციენტი უკვე ამ ეტაპზე გვიწევს. ანუ თერაპიული ნაწილი ფაქტიურად სავსე გვაქვს, ხოლო სარეანიმაციო ადგილი გვაქვს რამოდენიმე დარჩენილი. ჩვენ დღეს სამინისტროსთან მოვახდინეთ კომუნიკაცია და დამატებით კიდევ 9 საწოლის მობილიზება მოვახდინეთ ბორჯომის სამედიცინო ცენტრში, რაც გაგვიზრდის საწოლ ფონდს 45 საწოლამდე. ანუ იყო 36 და დამატებითი 9 საწოლ ფონდი გვაძლევს მოგესაშუალებას. Ну ეს იქნება COVID-ისთვის გათვლილი 45. დიახ, COVID-ისთვის. ეს განაპირობა უფრო მეტმა მომართვიანობა, ბოლო ერთი პირა უკვე და უფრო მეტი ბორჯომში ყველაზე რეგიონის მასშტაბით ფიქსირდება ყველაზე მაღალი შემთხვევები ინფიცირების. ანუ ეს იყო თქვათ იმის ფონზე, რომ უფრო მეტი მომართვიანობა არის თქვენთან და ყავთ ისეთი პაციენტები, რომლებიც საჭიროებენ სტაციონარში ყოფნას და არა თქვათ სახშიან COVID-საცავში.
ეს არ არის იმ სტატისტიკაზე დაფუძნებული, რომ მომართვიანობა ეხლა დიდია, ჩვენ რამოდენიმე დღეა გავიხსენეთ და ეტაპობრივად ამ შევისეთ. ჩვენ უბრალოდ მინდა მაქსიმალურად მზაობა გამოხატოთ და გვერდში დაუდგეთ მოსახლეობას და მაქსიმალურად იმ რესურსის თვალსაზრისით თუ პალატების თვალსაზრისით გვინდა მაქსიმალურად შევთავაზოთ რაიონს და ზოგადად რეგიონს საწოლ ფონდი, რომ შევძლოთ მეტი პაციენტის მომსახურება და მეტ ადამიანებს დახმარება. ასაგებია. ბატონო ირაკლი, ანუ რომ გითხრათ, მე პერსონალთან დაკავშირებით საკმარისია თუ არა, რაც თქვა ჩვენთან არის ბორჯომში, მე პერსონალი თუ დაგჭირდათ სხვა ქალაქებიდან, ან მოწვეული თუ ყავთ ამ მხრივ და როგორ მოხდა მათი ანუ გადამზადება მოხდა თუ რამდენად რთული იყო თქვენთვის საერთოდ COVID კლინიკად გადაკეთება და მათ პაციენტებთან მუშაობა COVID პაციენტებთან. დამატებით არავის, ანუ დამატებით გარედან მოყვანა ჩვენ არ დაგჭირვებია, არსებული რესურსით უძღვებით აღნიშნულ გამოწვევას და ჩვენ გადამზადება COVID-ის, ანუ ეს ეპიდაპეთქების შემდეგ ეტაპობრივად გადია ჩვენი თანამშრომლების იქნება უმაღლეს თუ საშუალო და უმცროსი მედპერსონალი ამ გადამზადებას დისტანციურ რეჟიმში, არიან ჩვენი სათავო ოფისიდან გუნდები, რომლებიც ჩამოდიან და სისტემატიურად ახდენენ პერსონალის გადამზადებას. არსებული თანამშრომლებით გავდივართ ამ ეტაპზე და ვიმედოვნებთ, რომ არ დაგჭირდება რაღაც გარე დახმარება. რამდენი თანამშრომელი ემსახურება თუ გაქვთ ესე თქვა დათვლილი COVID პაციენტებისთვის, რამდენი ექიმია გამოყოფილი და რამდენი თქვა ჩვეულებრივი მომართვიანობისთვის სხვა პრობლემით მომართავთ? COVID პაციენტებისთვის დაახლოებით 50-მდე თანამშრომელი ემსახურება დაწესებულებას. ბატონო ირაკლი, ანუ ჯანდაცვის მინისტრის განცხადებით ასევე კეთდება სიმპტომიან პაციენტებზე ტესტი, სწრაფი ტესტი, ანუ თქვენთანაც არის კლინიკაში, ხომ? ეს და ანუ რა შემთხვევაში მოგვართავენ და დღეში დაახლოებით რამდენი ტესტის გაკეთება გიწევთ COVID პაციენტებს ანალიზის აღებას? ანუ სტრაფი ტესტი გამოვლენის შემთხვევაში, ანუ სიმპტომების გამოვლენის შემთხვევაში პაციენტი უკავშირდება ოჯახის ექიმს ან სადაზღვეო კომპანიის ექიმს, სადაც არის დაზღვეული. ექიმის რეკომენდაციით მოხდება წინასწარ ჩაწერა და კონკრეტულად იმ ჩაწერ დროზე მობრძანდება პაციენტი და იღებს ჩვენთან სტრაფ ტესტს. დღეში დაახლოებით 100-მდე ტესტი კეთდება, ნუ ხშირ შემთხვევაში 150-მდეც და გავავლენთ უკვე ამ COVID ინფიცირებულ პაციენტებს, რომლებიც შემდგომ ბინაზე გადიან კურნალობას და თუ რაღაც დამძიმება ხდება ან რაღაც გართულება ჯანმრთელობის მდგომარეობის, მაგ შემთხვევაში ექიმი იღებს გადაწყვეტილებას და ხდება მათი სტაციონარიზაცია. ჩვენ ახსენე რეგიონის მასშტაბით ონლაინ კლინიკად ვართ ბორჯომის სამედიცინო ცენტრი, სადაც 8 თანამშრომელი გვიზის 24-საათიან რეჟიმში, დღეში 2 თანამშრომელი, რომელიც იღებს და ასევე ახორციელებს მონიტორინგს პაციენტებთან, ვისაც COVID-ი აქვს დადასტურებული, პასუხისმგებლობას იღებს მათ კურნალობაზე და ასევე მათ კვლევით ნაწილზე თუ ჩათვალა ონლაინ კლინიკის თანამშრომლებმა, იბარებს და ახორციელებს ყველა იმ კვლევას, რაც არის დადგენილებით გათვალისწინებული. ასაგებია. და თქვენ აღნიშნეთ, რომ ასევე გარდა COVID-ის იღებს სხვა პაციენტებსაც. ეხლა კიდევ აქტუალური თემა არის ვირუსის, ასე ვთქვათ, ვაქცინაცია სეზონური გრიპის. თქვენთან როგორ ხდება, თუ ტარდება და ვინ შედიან იმ ჯგუფებში? აი ამაზეც რომ ვისაუბრეთ, ასე ვთქვათ, ეს ეკუთვნის უფასოდ და თუ შეუძლებთ მოგმართოთ პაციენტებმა. ეს თვითონ ეს მიზნობრივი ჯგუფების ჩამონათვალი არის ძალიან დიდი. ეხლა გამიჭირდება ასე ყველა მიზნობრივი ჯგუფის ჩამოთვლა, მაგრამ ყველა მიზნობრივი ჯგუფს აბსოლუტურად, რომელიც ბორჯომში სამედიცინო ცენტრში არის მომაგრებული, ვახორციელებთ ვაქცინაციას და ამ ვაქცინის ჩატარება ხდება ასევე იმ ჯგუფებისთვის, რომლებიც სახელმწიფოსგან უფასოდ ვერ იღებენ ამ ვაქცინას. და არის ფასიანი ვაქცინები, რომელიც სურვილების, ანუ სურვილის გამოთქმის შემდეგ შეგვიძლია ჩვენ ეს ფასიანი ვაქცინაციაც ჩავატაროთ და განახორციელოთ. შეიცვალა დადგენილებაც, ანუ 65 წელი და მის ზემოთ იყო რაღაც შეზღუდვები ქრონიკული დაავადებების მიხედვით, ეხლა მოხსნილია და 65 და მის ზემოთ პაციენტებს ნებისმიერ შეგვიძლია მობრძანდეს და გაიკეთოს ვაქცინაცია, ჩაიტაროს.
გასაგებია და ბოლო კითხვით მინდა მოგმართოთ, ანუ საქართველოს მასშტაბით ხდება საკმაოდ მაღალი ექიმების ინფიცირება კოვიდით. ანუ თქვენთან ამ დროისთვის რა სიტუაცია არის და რამდენად საკმარისია ექიმების რაოდენობა, თუ ყავთ კოვიდ ინფიცირებული ექიმები და როგორ ართმევთ თქვათ ეხა თავს, რომ ერთი კვირა არც არის უკვე რაც ჩაირთვე და რამდენად რთული იყო თქვენთვის ასე თქვათ კოვიდ კლინიკად გადაკეთება და მუშაობა. Ну, თქვენ კარგად მოგიხსენებათ ექიმს ყოველთვის და მithumetes ამ პერიოდში ეპიდემიასთან ბრძოლაში უშუალოდ ჩართულები არიან 100% და რისკი შესაბამისად მაღალია და ინფიცირების. ჩვენ სანამ COVID კლინიკად გადავკეთებოდეთ, მანამდე ჩვენი თანამშრომლების თითქმის 80% მოიხადა გადაიტანა აღნიშნული დაავადება და უკვე სამსახურში არიან. ეხლა რა თქმა უნდა ყოველდღიურად ხდება დაინფიცირება თანამშრომლების, მაგრამ ძირითადი რაოდენობა თანამშრომლების უკვე მოხდილი აქვს ეს კოვიდი და გამოსულები არიან უკვე დაუბრუნდნენ სამუშაო გარემოს. გასაგებია. ანუ ის ექიმები, ვინც კოვიდ პაციენტებთან მუშაობენ, სხვა პაციენტებთან შეხება არ აქვთ, ეს გამოყოფილი გაქვთ, თუ როგორ ხდება ამასთან დაკავშირებით, რომ გითხრათ და დავარსკვლავთ. დიახ, რა თქმა უნდა, ჩვენ გავყავით თანამშრომლები მულტიპროფილურ განყოფილებაში ამორიგებთ სხვა თანამშრომლებს, ხოლო COVID კლინიკებში, COVID კლინიკაში და იმ განყოფილებებში მორიგებენ სხვა თანამშრომლებს, მათ ყოველთვის ერთმანეთთან არ აქვთ. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ გითხრათ გადაცემაში მონაწილეობისათვის, წარმატებები მინდა გისურვოთ და ჯანმრთელობა. დიდი მადლობა. ჯანმრთელობას გისურვებთ ყველას. მადლობა დიდი. ჩემს მენეს და მაყურებელს კი შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ ვსაუბრობთ COVID კლინიკაზე და ერთ-ერთი მაგალითი ბორჯომის სამედიცინო ცენტრის მაგალითზე, როგორ ხდება პაციენტების მიღება, მკურნალობა და რამდენად არიან აღჭურვილები ექიმები. ამ კითხვებზე კი დღეს პასუხობდა ბორჯომის სამედიცინო ცენტრის ხელმძღვანელი ირაკლი დიასამიძე. კიდევ ერთხელ მადლობას გითხრით და დაგემშვიდობებით ბატონო ირაკლი. მე კი ჩემს მენეს და მაყურებელს მომდენო ხუთშაბათამდე დავემშვიდობ.